ეს ხოვრება უცნაური ფიქრია. ვიცი მოხვალ ვიცი, მაგრამ როდის ყველა ხალი ხომ მარტივით გიჟიაო, როცა მასთან სიყვარული, სიყვარული მაის. ვიყვარხარო, ვიყვარხარო ძალიან, მესათეს ჩენს ვაგეზე მარნი. ტკივილი დასევდით სავსე ქალი ვარ, იმიტომაც შეგვიყვარდი. მოგესალმებით. როგორც ვთქვით, 8 მარტი არის ქალბატონების დღე და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე ლამაზ გარემოში, როგორც ქალბატონებს შეგვეფერება, გავაკეთოთ ულამაზესი საღამო, სადაც შემოგვიერთებიან აუცილებლად მამაკაცები, ჭოხოები, ლუკა და გიო, და ვფიქრობ, რომ ულამაზეს საღამოს შემოგთავაზებთ. ასე რომ გელოდებით 8 მარტს ულამაზეს გარემოში უმაგრესი პროგრამით და რაც ყველაზე მთავარია, დიდი სიყვარულით. გელით.